სერიოზული ბრძოლა იქნება იქაც რა თქმა უნდა. აქ შეტევა სტუმართა შესრულებით ჩაწოდება საჯარიმოში სახიფათო მომენტი დარტყმა პირველი ძალიან სახიფათო ჩვენს დაპირისპირებაში რომელიც ეკუთვნის სტუმარი გუნდის ფეხბურთელებს და აქ ასე მიიღო თბილისის დინამომ კუხენძე მიიწევს სწრაფად წინ მიუახლოვდა საჯარიმო მოედანს პასიც გააკეთა კიდევ ერთი გადაცემა შანსი კიდევ უფრო კარგი ახლა დინამოს თუმცა ერთხელ ვნახავთ იმედია ამასობაში გაგრძელდა თამაში დინამოელები ჩაწოდება საჯარიმოში აი შანსი რომელიც ჰქონდა თბილისის დინამოს და რომელიც ვერ გამოიყენა კარგი გათამაშება ქავთარაძე შემდგომ მისევიაშვილი ფლანგზე ჩაწოდება სახიფათო მომენტი ქავთარაძემ კიდევ ერთი შანსი მიიღო მაგრამ არა პასი უკან დარტყმა ახლა შორიდან და ბილი ჩაწოდება საჯარიმო მოედანში სახიფათო მომენტი კიდევ ერთი დარტყმა თუმცა აქ ბურთი ზარიას გადაცემა ერთი შეხებით მოქმედებს შემდგომ ქავთარაძე გავიდა ეს პასი ხერტლაძეზე ქიმაძე საჯარიმოში სახიფათო ეპიზოდი და გადარჩა აქ ტორპედო გაშვებულ გოლს ჩაწოდება საჯარიმოში და პენალტი ინიშნება ამ შემთხვევაში ყვითელი ბარათი უჩვენა ადამიანებმა წაგცია ცოტა არ იყოს და არასპორტულად დაუდგა ახლა წინ ადამიანზე და რეალურად ბლოკირება გაუკეთა ხერტლაძეს რაც არის დარღვევა თამაშის წესებისა პენალტი რომელსაც დაარტყამს ქავთარაძე და რომელიც გასატანი აქვს თბილისის დინამოს სასტვენი გაისმა გამურბენი დარტყმა და გაიხსნა ანგარიში 1-0 დინამო დაწინაურდა 64 წუთზე წინ გადიან მასპინძელი გუნდის ფეხბურთელები პენალტის ხალობით ნოდარ ქავთარაძე გოლის ავტორი დღეს მას ჰქონდა რამოდენიმე მცდელობა რამოდენიმე შანსი გოლის გატანისა თუმცა თამაშიდან ვერ შეძლო და სტანდარტული სიტუაციის დახმარებით მოახერხა გოლის გატანა ცენტრში დაურტყა შოუნაძეს დაბალი ბურთი გაუშვა რისკის მატარებელი გახვდა ამგვარი დარტყმა თუმცა ვერ გამოისმო შოუნაძემ და ახლა უკვე ამაზე საუბარი ამის საჭიროება არ არსებობდა უბრალოდ რომ ასე ემოქმედა მშვენიერი პასი გააკეთა პერნამბუკომ აქ მე მგონი ქიმაძე არ იყო თამაშგარემდგომარეობაში ხეტლაძემ გაატარა ბურთი უბრალოდ და ვნახოთ აბა კიდევ ერთხელ ხო არანაირი თამაშგარემდგომარეობა არ ყოფილა ამ ეპიზოდში და აბსურდი ოფსაიდი ასწია და აღმართა ახლა ლაინსმენმა აქ ამიტომ ასრულებინებენ ხოლმე ეპიზოდს აქ დარტყმა და 1-1 საოცარი გოლი გაიტანეს ქუთათურებმა 1-1 ყველაფერი იწყება თავიდან 67 წუთზე ბრავო ქუთაისის ტორპედოს ბრწყინგორ სწრაფად შეიცვალა სიტუაცია და ფანსულაია მისი მე-6 გოლი ამ სეზონში საოცარი ბურთი გაიტანა ფანსულაიამ ბრავო რამდენი ფეხბურთელის გარემოცვაშია შეხედეთ სად გამოძრა მოატყუა ორი კაცი შემდგომ მონხილიც დაიჭირა მოძრაობაზე დაარტყა და ვერც სხვაზე მიიხსნა გამურბენი გაუშვა კარში ზარიამ და გაუშვა არაზუსტად ცენტრში შემდგომ პერნამბუკო გააძვრინა აქ ბურთი პერნამბუკომ თუმცა შოუნაძე გამოდის და ასწრო კობოური გრძელი პასი საჯარიმოს მიმართულებით შოუნაძე გამოდის არეულობა და რა ხდება პენალტია აქ რა ხდება ის ამოიღო იქ ხარიტონაშვილმა რაც გასაგებია მე მგონი აი დააკვირდით ამ ეპიზოდს კიდევ ერთხელ ძალიან ცუდად ითამაშა აქ საშინლად შეიძლება ითქვას ჯანელიძე იყო ეს ფეხბურთელი თუ არ ვცდები ძელს შეეჯახა თავით
კიდევ ერთი გოლის გატანას, კიდევ ერთხელ პენალტის ნიშნულიდან. გაისმა სასტუნის ხმა გამორბენი, დარტყმა და 2-1. 2-1 დინამო კიდევ ერთხელ გადის წინ ამ შეხვედრაში. მატჩის მიწურულს. და უკვე ეს ძალიან დიდი ნაბიჯია გამარჯვებისაკენ დღევანდელ დაპირისპირებაში. ნახეთ, აქ უკვე კუთხეში გაუშვა ბურთი გავთარაძემ. ცენტრში ელოდა შოუნაძე. ახლა უკვე აღარ გაუშვა ბურთი ცენტრის მიმართულებით. აქ სახიფათო შეტევა მასპინძელთან, ნახოთ ეს იერიში, პერნამბუკო აგრძელებს წინსვლას, პასიც გააკეთა, თუმცა საბოლოოდ შოუნაძე